Храсоцтеатицали Давид Агмашенавлис мефет Куртхевидан ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი განსაკუთრებული ექსპოზიციისთვის ემზადება ხვალ ქართული მეფის ეპოქის ხელნაწერი მემკვიდრეობა გამოიფინება, რაც იმას ნიშნავს, რომ საგამოფენო სივრცეში საცავებიდან პირველად გამოიტანენ უნიკალურ ხელნაწერებს, მათ შორის იქნება რუის ურბნისის კრების ძეგლის წერა, ასევე Давид Агмашенавлис გალობანი სინანული სანი. Ეს გახლავთ მე-15 საუკუნის საბუთი, სადაც დავითი პირველად არის მოხსენიებული ზეწოდებით აღმაშენებელი. Ჩვენამდე მოღწეული წყაროების თანახმად, აღმაშენებლად დავით მეფე პირველად ამჟანდაძეების ბოძებულ ამ სიგელშია მოხსენიებული. გადმოცემის მიხედვით, გელათის მონასტრის მშენებლობისას მეფე დავითი ხარაჩოდან გადავარდა და დაშავდა. ავჟანდაძის მკურნალმა კი ის ირმის რძით მოარჩინა. Ამ ამბის აღწერისას საბუთის დამწერმა მეფე აღმაშენებლად მოიხსენია. დავითობისა და დავით აღმაშენებლის გამეფებიდან 930 წლის აღსანიშნავად ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში მისი ეპოქის ხელნაწერი მემკვიდრეობა გამოიფინება. Მათ შორის გელათის ოქროს მელნით მოხატული ოთხთავი, მე-12 საუკუნის სახარება, რომელიც თითქმის არასოდეს ტოვებს ხელნაწერთა საცავს, რუის ურბნისის კრების ძეგლის წერა და დავით აღმაშენებლის ანდერძი შიო მღვიმის მონასტრისადმი. Ეს არის ძალიან საინტერესო საბუთი, ვინაიდან შიო მღვიმეს განსაკუთრებული სტატუსი ჰქონდა, მათ დიდად შეეწიეს დავითს კახეთის შემოერთების საქმეში და ამ საბუთში გარდა ამისა ძალიან ნათლად ჩანს რამდენად გამართული და სტრუქტურირებული იყო სამეფო წყობა, სახელმწიფოებრივი მართვის სისტემა და წესი კანონები. Გამოფენაზე მისულ დამთვალიერებელს შესაძლებლობა ექნება ნახოს მე-12 საუკუნის მოღვაწის არსენ იყალთოელის მიერ ბერძნულიდან ნათარგმნი საეკლესიო სამართლის უნიკალური კრებული დიდი სჯულის კანონი. უნივერსალური სამართლის ძეგლი იყო იმ ეპოქისათვის, მთელი აღმოსავლეთი საქრისტიანო ქვეყნები ამას ემყარებოდა და ეს იყო ერთ-ერთი აი ამ აღმოსავლური სამართლებრივი კულტურის აღმოსავლეთ საქრისტიანო გულისხმო ესეთი კულტურული ინტეგრირების ერთ-ერთი შესაძლებლობა. Საექსპოზიციო ხელნაწერებს შორის ისეთი დოკუმენტებიცაა, რომლებიც პროფესიული საზოგადოებისთვისაც კი ნაკლებადაა ცნობილი და მათი გამოფენა მეფე დავითის ხელნაწერი მემკვიდრეობის კონტექსტში არასოდეს მომხდარა. ექსპონატებს შორის უმნიშვნელოვანესია ქართლის ცხოვრების მარიამისეული და ანა დედოფლისეული ხელნაწერები, ასევე უშუალოდ დავით აღმაშენებლის უნიკალური გალობანი სინანული სანი. გალობანი სინანული სანი არის ქართული სიტყვა კაზმოლობის შედევრი, მაშინ ძალიან დიდი სულიერი სიფაქიზით მეფე გადმოცემს თავის პირად გძნობებს, თავის სულიერ განცდებს. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დავით აღმაშენებლის გამეფებიდან 930 წლის აღსანიშნავად ასევე დაგეგმილია ფოტოგამოფენა, სალექციო შეხვედრები და სხვა საგანმანათლებლო აქტივობა.